გამარჯობა პატივცემულო მაყურებლებო, დღეს მე ვაგრძელებ ფინიკიაზე თამაშს. წინა სერიებში მე ავაშენე ქალაქი სიდონი, შევისწავლე ტექნოლოგიები, აღმოვაჩინე ახალი ქვეყნები და გავეცივალები. იდეალურია და კიდევ უნდა გავცევალები, იმიტომ რომ ფული კიდევ მაქვს, სხვა ქვეყნებს კიდევ აქვთ ბიზნესები, ასე ვთქვათ, განსავითარებელი. მე კიდევ ამ ფულით მაინც ვერაფერს დიდად მოგებიანს. და ვალების გაცემა მართლა კაი ბიზნესია აქ, აი შეხედეთ რა მხელა შემოსავალი მოდის ვალებით. უამრავი უამრავი დინარესავით მუჩუხჩუხობს შემოსავალი. თურქები აქ რა, თურქები აქ საოცრებას აშენებენ, საინტერესოა. აი ბიზანტია სადაა, ეგ მაინტერესებს. ბიზა აქ უნდა იყოს. არა არა, ეს ფერი ღრმა წყალს აღნიშნავს. სამწუხაროა მე მგონია ბიზანტია აღმოვაჩინე. ეს ტიპი აქეთ გავგზავნოთ და გილგამიშას არ მივცეთ. ვარ სხვას უნდა მივცეთ უფრო მომგებიან და კარგ ტიპს. ეს კი ჩვენი მისი არის, ჩვენ საიდუმლო კლანში კი შედის, მაგრამ არ არის ეგეთი კეთილი ტიპი ჩვენს მიმართ. აი საქართველო უფრო კარგათა ჩვენს მიმართ განწყობილი, ამიტომ უიმე ისი მთელი ვალები ამათ მივეც, მეც ამათაც მივეც. ვსიო არაბეთი, ანდი ჯერ ის დავაარსოთ დელეგაცია, გავუხარდათ ამათ და ხა ვალები მოდი ერთიანი ვალი, იმიტომ რომ ძალიან დიდ ვალს ესენი არ აიღებენ ჩვენსგან და ჩვენც არ გვაქვს ძალიან დიდი ვალის ფული. ჩვენი ერია შემოსავალი გვეძდება ყოველ სვლას. თუ თქვენ გინდათ დებილია ეს თურქი, თუ გინდა ჩვიდებიანათ იცხოვროთ, ჯერ ისწავლეთ როგორ მოუვაროთ თქვენ დასახლებებს. ვიცი შეზე კარგად შეგლეხო, შეტა გლეხო კი არა, გოიმო. ახლა კიდევ ადექი და ჩემსგან ვალი აიღე, ბარბაროსო, მიდი ვალი აიღე. მალადეც, კაია. ვალი შევტენე ტიპს, შეურაცხყოფა ვიაყენე და ვალი შევტენე. იმენა რამაგრამ ტიპს. უხ, ყველას ეგრე მოგივათ, ვინც ჩემ წინააღმდეგ წამოხვალთ, მე ჯერ აღარ გამიბედოთ ეგეთი უნამუსობა. აი ეს ძალიან ცუდი ადგილია ქალაქისთვის. ან აი აქ დაეარსებინა, ან აი აქ, აი აქ რა გეჩქარებოდა რა, ვინმე მოგზდევდა თუ რა არის. ანატოლიას სწრაფად უნდა ავითვისო, თურქებს უნდა დავასწყო. ჯერ სტოუნჰენჯს ვაშენებ, რომ რელიგია შექმნა სწრაფად. რელიგიები ო არავის არა აქ შექმნილი, ამიტომ კარგად ვიდის ყველაფერი. თან უხ, ჯერ აქ მინდა დავაარსო და მე აი სადმე აქაც დავაარსებ დასახლებას. აა გილგამეშს ვალი მოუნდა და მაგიტომა ჩვენს ვართ კარგად განწყობილი, თორე სხვა მიზეს მე ვერანაირს ვერ ხედავ.
კაი, გავგზავნოთ ჯერ მეგობრობის ჯერ დელეგაცია, მე მეგობრობის თხოვნა და მე ვალი ავაღებინოთ ტიპს. აა, ორი მანეთი. ...30 + 18 = 18 დაგვიბრუნდება. აი, ბევრი ვალი უკვე გადაიხადეს ტიპებმა. თქვენ კეთილები ხართო და მაგრამი მადლობა დიდი. ა არაბებს აღარ ვაძლევ თვალს, ვсё, ძალიან ცუდად იქცევიან. ა ეგვიპტელებს უნდა მივცე თვალები. ვალები, დივლი და ლალალები. რომ გავაძლიეროთ ეგვიპტე, თორე სუსტდება ქვეყანა. კაი. აი თქვენ ვალი. მართალია, ძალიან მართალია პროცენტით, მაგრამ თქვენ ქვეყანა გაძლიერდება. დამწერლობა შევისწავლოთ, რა თქმა უნდა. და ვნახოთ ტექნოლოგიურად სადაა ვართ. არავის არ ჩამოურჩებით დიდად. აქ ალბათ ჩამოურჩებით. აი ხამურაბი. პრინციპში კულტურაში და მაგ ყველაფერში უნდა გვასწრებდეს ხამურაბი, იმიტომ რომ მაგაზე აქვს ბონუსები. ისეთი ცივილიზაცია მაგისთვის არის მოწყობილი. აი მშენებლები მჭირდება, მაგრამ ეხლა ვერ ვიზავ შენებლების მოვლას, იმიტომ რომ ვალი უნდა მივცე ეგვიპტეს, რომელიც ომშია, რომ მოიკონომი, თორე არაბები ძალიან გაძლიერდებიან და მე არ მაწყობს რომ ძალიან გაძლიერდნენ არაბები. მოიტაბა ფული, რამდენი შეგილია? 6 მო. არ უნდა 4 3 აა ო, პრინციპში კაი მოგება გვექნება. დროის მერე. თან დიდი ვალი მივეცით. ეგვიპტეს საკმაოდ დიდი. უხ. შემოსავლები ფაქტურად ჰაერით გავზარდე ასე მაღლათან. მალე უნდა დავიწყო კოლონიზაცია. ა ადრეული იმპერია ხო? ეს ტონხენს რომ დავავაშენებ ეგრევე კოლონიზაციას დავიწყებ. კიდევ შემილია ვალები გავცემ შვენიერია. ეგვიპტე. კაი ამბავი მაქ. ვალი. всё, ვაჭრობა შევისწავლე, ეხა ვალებს დიდი დრო აღარ გავცემ, იმიტომ რომ ვაჭარი მჭირდება. ვაჭარი რომ მეყოლება, მე ისევ გავცემ. პრესერტ ყველა ვაჭარს რომ გავაკეთებ. მინდა ფინიკიისგან გავაკეთო იმენა საუკეთესო სავაჭრო რესპუბლიკა. Мы можем открыть между двумя городами наши შვენიერია, შვენიერია, შეგვიძლია სავაჭრო გზა გავაკეთოთ. კაი. სანამ ის აშენდება სტოუნჰენჯი, სანამ ეგ გაკეთდება, ეს გაკეთდება, კიდევ ახალტე. ხო, მაინც ცუდი გადაწყვეტილება გამომივიდა, თას საკმაოდ ცუდი. უნდა დავფიქრებულიყავი ჯერ. მაგრამ
მაგრამ ფულით შევცვლი მაგ ყველაფერს. ან და მაინც ვაჭარი უნდა ამეშენებინა, თან ქალაქში ხალხი უკმაყოფილოა, ამიტომ აი ამ შენობას ავაშენებს. Цивилизации открыли новые технологии. აქ რაიონის გაკეთება მინდოდა, ამიტომ ბონუსურ რესურს შევჭამა ასე პირდაპირ. და მაგ რესურსის მაგივრად ბიბლიოთეკას ავაშენებ. აჰა, ამათ ესენ ჩემ მაშინ გამოვიდეთ საიდუმლო ჯგუფში. ომი ამათმა შეწყვიტეს, ანუ შემილია ვალები გილგასმებს. Представьте себе, что вы уговариваете 600 человек помочь вам протащить. Опа, швенерия Стоунхенджи. Отправьте световочек. Писать это легко. Ჯარები არ ავყავს. მაგრამ ყველას თუ უყარვა, რა შეჭირდება ჯარები. აჰა, დავარსოთ რელიგიამ, შვენიერია. მოდი ქრისტიანობა იყოს ეგ რელიგია, იმიტომ რომ დავაშალოთ ფერმა რესურსზე, კაი. უი მე. არა, არა, ამას ვერ გავაკეთებ ჯერჯერობით. ამას ვერ გავაკეთებთ. ეს იყოს მაშ. კაი. ჯერ შენებელი მერე ვაჭარი. დავარსოთ პანტეონი. სადა, სადა, სადა. მართმადიდებლობა და ბონუს აი ამას ავიღებ და გურდვა. всё. ეხა რელიგიაც უნდა გავავრცელოთ, რაც შეიძლება სწრაფად. გილგამეშთან ალიანსი მაქვს, თავს არ დამესხმება. ყოველ შემთხვევაში ეხლა არ დამესხმება თავს. კამპუსი. აა, всё, შემილია ვაჭარებს ვიყიდო. კაია რომ ვალებს ვარ რიგებდი თამაშის დასაწყისში. იმიტომ რომ საკმაო ფული მოვაგროვე რომ ეხლა შეძლო მეტნაკლებად ისეთ პოლიტიკა გავატარო რომ არ მომიწიოს ეგრე სულ დარიგება გარიგება. აჰა, აქ სპარსელების კიდევ ერთ დასახლება. ეს რესურსი შევჭამოთ ტექნოლოგიებად და კულტურად გადავამუშავოთ და გადავიდეთ აქ ეს ტექნოლოგია შევისწავლოთ. აქ ახალი ის მივიღოთ. ბონუსი. აღარ ვაშენებ საოცრებას, ამიტომ ეს გვეყოფა. ოპა, კაი ახალი მრჩეველიც. მოდი, აკაც. არა, ხატუსას გაუგზავნ ჯერჯერობით. მალე ეს სუპერ გმირი მომიკვდება სამწუხაროდ, მაგრამ არაფერია. მოვითმეთ მაგ მილის გარეშე.
ახალი კოლონისტი ძალიან კაი იქნებოდა, ამიტომ ახალ კოლონისტს ავაშენებთ. რაც არ უნდა ბანალურად შეერთდეს. არ ვიცი ხა ერთი ადგილის აქ გათავისუფლება ნაღდათ მომიწევს და მოდი ამას არ გავათავისუფლებ და ამას გავაუმჯობესებ, ან ჯერჯერობით მაინც გავაუმჯობესებ, იმიტომ რომ ძალიან მომწონს ეს ადგილი. უი, მე ვაჭრის ყიდვა და მავიწყდა, ჩემ თავს რა უთხარი. უი, მოიც ამბარი ვაჭარზე ძვირიღებს. კაი, გავგზავნოთ ეს თევზებზე. დამოვიწყდა, ტექნოლოგია არ მქონდა მაგის გადამუშავების. ეს წავიდეს ეს ადგილები შეისწავლოს ჩვენი გმირი და ძლივს ყიდულობთ ვაჭარს და შემდეგ სვლაზე გავუშვებთ და კიდევ ამ ტიპს ორვალს მივცემ ახლა. მიდი, აიღე. მეგობარო, შენთვის ორი ვალი გვაქვს. რა თქმა უნდა, პროცენტით, მაგრამ ჩვენთვის მომგებიანია. იმედია თქვენს ამ ფულს ცე გამოიყენებთ, რომ მომგებიანი იქნება. აუ! ყველა ქვეყანას ჩემი ვალი. ყველას უკლებ. და ყველას უყარვარ. ესც კაია. არაბებსაც მიცეთ ეხა ვალი. კი ეხა ებრძოლეს ეგვიპტეს, მაგრამ რა ქნან ეხა. ტერიტორიები ამათაც უნდათ. ეგვიპტეში ჯობია გავგზავნოთ ჩვენი ისა. ჩვენი ვაჭრები, შენებლობა, კაი, ხო იყო შენებლობა. აუ, ეს ტექნოლოგიები უნდა შევისწავლო მაგ ახალი აღმოჩენებისთვის. აუ, გემებიც მჭირდება. გემი რამდენი ღირს? ზვირი არა, კაია. მოაგროვ გემზე ფულს და მერე გავაკეთებ, შევისწავლე ამ სფოს და მის სანაპიროებს. მინდა ძირთად სანაპიროზე მქონდეს ყველა დასახლება. იმიტომ რა იცი, იქნებ ვინმე გადაიფიქროს და ომი გამომიცხადოს, არ ვიცი, მაგათ თავებში რა ხდება. მაგათ ვირტუალურ თავებში. დავმუშავოთ აქ რესურსები, ახლა იქით გავგზავნოთ. კიდევ შემილია გავცევალი თან საკმაოდ დიდი, მაგრამ არ გვინდა. პროსტა ვეშაპი გავყიდოთ. ესენი ხუთს გვაძლევენ, ესენი რას მოგცევენ, აბა. ოპა, ესენიც კარფულს გვაძლევენ, მაგრამ იქებ სხვა მეტი მოგცეს ვირმე. თამარი გვაძლევს ყველაზე მეტს. ესენი რამდენს გვაძლევენ? ესენი მეიაფეები არიან ესენი. ამათ ვაფშე ტყუილად დაველაპარაკე, დებილები არიან. უბრალოდ დებილები არიან ტიპები. მაგათა ვაფშე კონტაქტი არ ღირთ. კაი, ამათ მიმყიდით ვეშაპებს, იმიტომ რომ დიდი ხანია ჩვენსგან
კრედიტებს იღებენ და კაი ტიპები არიან. და კიდევ კრედიტს მიცემთ. ეხა დიდათ მომგებიანი არაა ეს კრედიტი, იმიტომ რომ ვაგროვებდი ფულს, მაგრამ თურქებსაც მიცემ კრედიტს, იმიტომ რომ ეტყობათ, რომ მაგათ განვითარება სჭირდება ინვესტიციები. აბა მიდი. ხო, კაია. მოგებას მივიღებ შემდეგში. არ გავიდებილ ეს ჩემი თავი შემთხვევით, რაც თავარია. ოპა, შემოსავალი 50 მონეთი. ეხა კი გაუბედურდა ხალხი იმის გამო, რომ დავტოვე მაგ რესურსების გარეშე, მაგრამ რა პრობლემა? მე ვერაფერს ვერ ხედავ. აჰა, ოსმალებსაც დაუმეგობრდეთ. და ისევე ქართველებსაც. და პრინციპში შემიძლია გვალები, ვარიგო და ვარი. აჰა, ქართველებს ვეღარ მიცემ თვალს. ოსმალებს მიცემ ისევე. თან არავინ არ პტროფს, შემიძლია წარართ ვარლები, ვარიგო და გავდითრდე. ბანკირი ვარ იმენა. რუჩელდები რომ იყვნენ. ისეთი გამოვედი. აჰა, ამათმა ნიპური აიღეს, მაგალითად მივიღოთ ამათ დელეგაცია. ორისლა და თამარ შეგვილა კიდევ ვალი მივცეთ. მოდი ახლა მაინც გავჩერდები ვალების გაცემაში, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ვალები გავეც ბანალურად. ოპა, კაია, შეგვიძლია სავაჭრო რესპუბლიკა გავხდეთ. არა, ანტიკური რესპუბლიკა ხო, უბრალოდ. ესეც კარგია. ბონუსად ავიღოთ. ვაუ. ეს ავიღოთ, რომ ყველა სოფლიო საოცრება დიდ ბონუს გაძლევს. ეს ავიღოთ და აქ რა დავდოთ. ეს დავდოთ, რომ უფრო სწრაფად აგვევსოს. უფრო სწრაფად მივიღოთ დიპლომატები რა. სიო, აი ეს აღმოვაჩინოთ. გადავიდეთ, ეს გავკანონცხადეთ. ამ ტექნოლოგიებს შესწავლა. აღარ გვინდა ცხენოსნობა შევისწავლოთ. კაია, ერთ ცვლაში აქ შევძლებთ კიდევ აქ შევძლებთ ამის აშენებას. მოკლედ, გუნდის შექმნას აი ამ ადგილის კოლონიზაციისთვის და ახალ კოლონის მე ვფიქრობ გავგზავნო აქ. ან და ფლაგონიური საქციელი არ იქნება აქ დასახლება, მაგრამ ხო, მირჩევნი აქ გავაკეთო დასახლებები. აი აქეთკენ. ფული მოჩუხჩუხობს წყალისავით. აი ვაჭარი მინდა ეხა სწრაფად. დიდი მადლობა. დიდი პატივისცემით მივიღოთ ამათი დელეგაცია. ორი დასახლება კი მაქვს, მაგრამ ძალიან დიდ გამდიდრება შევწელი. ვაიმე, ვაიმე. ეგვიპტეს რა მოძდის. მოგვიყვეთ გმირი, მივიღეთ არტიფაქტი. კარგი არტიფაქტი ბონუსებს მოგცემს და ეგ გმირი დიდი არავინ იყო. მაინც გამოსადეგარი არ იყო ჩვენთვის. აჰა, აქ დასახლებას ვერ დავაარსებ. ოაზისეც ვერ ვსახლდები. აქაც ვერ დავსახლდები. კაი. მაშინ აქ გავგზავნი ამათ და დასახლდნენ აქ. და მერე ნელ-ნელა იქით
დავსახლდები რა. თორე პირდაპირ რომ დავსახლ, პირდაპირ რომ ბევრი დასახლები გავაკეთო აქ თურქებთან მექნება კონფლიქტი და ეს რაღაცები რომ მოძრათ მაგ ქვეყნებს რეგიონები, ეს იმის გამო კი არ ხდება რომ უბედური ხალხი ყავდათ, უბრალოდ ცუდ საუკუნეში მოხვდე. ებუნების საოცრებასთან რომ აა ეს ადგილი შეგვიძლია აქ რელიგიური რაიონით მეტი მივიღოთ. ამიტომ ვიყიდით ამ მიწას. ახლა საოცრებაც კი კაი იქნებოდა, ეს საოცრება ბევრ არაფერს არ გვაძლევა ჯერჯერობით. ამიტომ ესე გვირჩევნია. ჯერჯერობით. და ვაჭარსაც გავაკეთებთ მალე. ა მაქსიმუმი გვაქვს უკვე? მოიცავა ის. სადაა ჩვენი მერი? Вдохновение без труда лишь тростинка, которую А. Всё, სხვა რამე იყო ეგა. მიუხვდი. მე მგონა ეგეც აჭარს ვაძლევდა, მაგრამ არა. ახლა გემს გავაკეთებ უბრალოდ. მეტი არ შემილია სამწუხაროდ. საგერ ტექნოლოგიური განვითარება ჩვენი სახელმწიფოსი კარგად მიდის. მალე გადანათლასაც დავიწყებთ. რელიგიების სხვები არ შეიქმნა, მშვენიერია. შეგვიძლია სხვების გადავნათლოთ ჩვენ წმენაში და გავავრცელოთ მართლმადიდებლობა, ფინიკიელთა სარწმუნოება. აჰა, თირ და ვყიდულობთ აქ სადაა ბარკა. აჰა, კიდევ გჭირდება ერთი სვლა ლოდინი. აქ ძალიან დაუკმაყოფილდა ხალხი. ამბარის ყიდვა მიწევს აქ, მაგრამ ჭირისავით არ მინდა ამბარის ყიდვა. აი ვიყიდოთ ბარკაც, ვсё. იდეალურია და გაუშვათ ახლა. აინტერესებს როგორ იცურავებს და რას მივიღებთ მაგის საშუალებით. კიდევ ვალებს გავცემდი, მაგრამ ამ ბარი მაქ ეხა საყიდი. კაია, ყველაფერი კარგად მიდის. ახლა ახალდასახლებასაც ავაგებ და ვიდეოს დავასრულებ. უი მე ბარბაროსების შენებლები. ტიპებს არაფერია ფულს გადაუხდი რომ არ შემეხვარ. ეს წყნარს ვიცი არ უნდა მოვიქცევ, მაგრამ ვიცი რომ არაფერი საშუალება არ მელოდება ჯერჯერობით. არაბებსაც მეგობრობა გამოვაცხადოთ. ამის ყიდვა არ უნდათ. მადლობა დიდი. ძალიან სიმბოლური თანხა ერთი მოდი. ძალიან. და პატარა. აი, აქ დავაარსებ დასახლებას და ბევრად უფრო გავმაგრდებით. თან ახალი დასახლებები გჭირდება სასწრაფოდ. უდაბნოში ცხოვრობ